მე ვარ ელგუჯა ადამია, მედიცინის ვიცე-პოლკოვნიკი, სოხუმის გარნიზონის სამხედრო ჰოსპიტალის უფროსი 1992-93 წლებში. ომი ჩვენი ოჯახისთვის და მთლიანად საქართველოსთვის 92 წლის 14 აგვისტოს დაიწყო. მე მივდიოდი სამსახურში, მამაჩემი მივდიოდა ქიმიურ ქარხანაში სამსახურში და ჩემი ძმა მივდიოდა სპორტზე. შემოხვდა კოლონა, თურმე ქალაქში დაწყებულა საბრძოლო მოქმედებები. 5 წუთში უკვე გვეკავა ავტომატები და ძალიან უჩვეულო ვითარებაში მოხვდი პირადად მე როგორც ექიმი. გენო ადამიანი არის მამაჩემი, საქართველოს ეროვნული გმირი, გენერალ-მაიორი, რომელიც ომამდე არ იყო არც სამხედრო პიროვნება, არც პოლიტიკური მოღვაწე. ომამდე ის იყო ჩემი მამა და შემდეგ ის იყო ჩემი მეთაური. არც სამხედრო პროფესია გამაჩნდა და არც ის სამხედრო გამოცდილება, რომელიც აუცილებელი იყო იმისათვის, რომ უკვე ჩამოყალიბებულიყო ჯარი, იმიტომ რომ აუცილებლობა წარმოადგენდა, რომ დაგეცხათა. მამამ გააერთიანა ჯარი, შექმნა 6000-იანი არმია, საქართველოს პირველი პირები, მინისტრები, უფროსეთაობის ხალხი ეძახდა გენოციდს. ერთი წლით ადრე გულის ოპერაცია ჰქონდა გადატანილი, სულწვეთოვანები ეს არავინ არ იცოდა, ჩვენ სახლში ამას ვახერხებდით, მაგრამ შემდეგ შტაბში მოგვიწია გვერდით ოთახში საოპერაციოს გაკეთება და წვეთოვანებს იყენებდა დილიდან, შემდეგ ატარებდა ადგილობრივ თათბირს, შემდეგ ჰქონდა საერთაშორისო შეხვედრები. შუა დღის შემდეგ ამბობდა: კარგად ბრძანდებოდეთ, მე წავედი წინა ხაზზე და მიდიოდა ახალგაზრდებთან, დილამდე ატარებდა ბრძოლას გუმისლის წინა ხაზზე, აგუძერის მიდამოებში, შრომაში. ამ ომში არც ერთი ბრძოლა არ წაუგია, იყო 8 ბრძოლა და ომი გრძელდებოდა, არ მთავრდებოდა. გადაწყდა რომ მე დამატრენინგებდა, აი ასეთი მოვლენილი იყო ფაროსიდან ეს უკრაინის გენერალ-ლეიტენანტი რამიშვილი. დაივიწყე რომ ექიმი იყავი, დაივიწყე რომ ქირურგი იყავი. არ უნდა უკუნდალო ძიმე დაჭრილებს, უნდა უკუნდალო იოლა დაჭრილებს. კარგი მკურნალობა ომში არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ გაიჭედებით, დაჭრილებს ზურგში უშვებდით თბილისში, ექსპედიციებს ვაკეთებდით ბრძოლის ველზე. ჰოსპიტალი ინტენსიურად მუშაობს, ძალიან დიდი დატვირთვა მაქვს და ამასობაში გამოჩნდა მამაჩემის მანქანა და უცებ გავიფიქრე, თუ წინ ზის, ესე იგი იოლა დაჭრილია, თუ უკან ზის, ძიმე დაჭრილია. გადმოვიდა მანქანიდან, მთლიანად სიცხში იყო თავი, ისერი ყველაფერი და მე ვთქვი რა ფეხზე დგას, მე არაფერი გოჩას მიმიხედეთ. ჩემი ძმის ამბავი რომ მითხეს, მუხლები გამეყინა და ჩავიკეცე. ფურმე ორივე ჩემი ოჯახის წევრი ყოფილა დაჭრილი. გოჩას არც ესინჯებოდა და არც გადავიყვანეთ სევიც საოპერაციოში, ყველაფერი დაწყნარდა. მამაჩემი შევიდა და მაჩვენე ჩემი შვილიო და შევიდა ოთახში და უთხრა: შენ ძლიერი პიროვნება მეგონიო, სპორტსმენი არის გოჩა და ძლიერი პიროვნება მეგონიო და როგორ წამოწოლილ ხარო, მე ხო ხედავ ფეხზე მდგავარ. ბოლო შეხვევა იყო 27 რიცხვში, როდესაც უკვე სოხუმი იწოდა, ბოლო თათბირი ჩაატარა ჰოსპიტალის მიდამოებში. მე ვიკითხე: მამა, რას ვაკეთებ მეთქიმე? რომ ჩემზე ხელი უნდა მოეწერათ, მე ჰოსპიტალის ევაკუაცია უნდა გამეკეთებინა ზურგში. შენ ევაკუაცია ჩაატარეო და ვისაც გული უძგერ საქართველოსთვის, სვანეთში შემოგვიერთდებაო. კი, მაგრამ შენ რა შვები ახლა, რა გეგმები გაქვს? მეთქიდა: ეხ, ჩემი საქმე წასულიაო, მე ჩემ გმირებთან უნდა დარჩეო, რასაც ყოველთვის ამბობდა და ნუ ვიცოდი რომ რჩებოდა და ცოცხალი არ გამოდიოდა, ცრემლები წამომივიდა და აი მაშინ დამიტოვა აი ესეთი ჟესტი, შენ უფრო ძლიერი მეგონიო. დილი წავიდა და პირველის ნახევარზე დაიღუპა კლასურის მისაბრძოლებთან. როდესაც სოჩი გადმოვასვენეთ ნახევარი წლის შემდეგ, რომ მოძებნეთ ცხედარი და გამოვისყიდეთ, ჩემი სახელი ეწერა გუნკერძე და სახელით უნდა მეცნო და ჯარი იყო დარჩენილი ჩემი ბოლო ასოები. 17 ექსპერტიზაზე მე თვითონ დავადგინე, რომ ყველა კალიბრის ტყვია ჰქონდა მოხვედრილი.
ვიცოდით რას წარმოადგენდა რუსეთი, ჩვენ ვიცოდით რას წარმოადგენდა რუსის ჯარი. როდესაც რუსეთის ჯარი ნადგურდება, მაშინ რუსეთის მესვეურები და პრეზიდენტები ამბობენ წინ, მაშინ ანგრევენ ყველაფერს რაც მათ თვალწინ არის. ეს ხდება ახლა უკრაინაში. დიდი იმედი მაქვს რომ უკრაინელი ხალხი დაანახებს ამ სოფლიოს თუ როგორ უნდა იომო, თუ როგორ უნდა იბრძოლო და როგორ მოიპოვო თავისუფლება. გაუმარჯოს უკრაინას, გაუმარჯოს საქართველოს, დიდებად მიიღებს. თუ ადამიანს უწერია სიკვდილი, მე ასე ვიტყოდი, მამულისათვის ეს ბედნიერება, ეს ბედნიერება.